გამარჯობა მეგობრებო. ახლა გავრცელდა ინფორმაცია, რომ აგერ თურმე გვარამიას ქონია სურვილი სტრასბურგის სასამართლოდან პოლიტიკური სტატუსის მიღების, რომ თითქოს პოლიტიკური პატიმარი იყო, თითქოს მაგაზე დევნა რაღაცა ოპოზიციური მოტივებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გვარამიას ყოფილი ხელისუფლების პროკურორს. გვარამიას, რომლის სისტემაც ტრაქში ტყნაუდა მამაკაცებს, რომლებიც უმისამართოდ ყველანაირი არგუმენტაციის გარეშე კონფისკაციას უკეთებდა ხალხის ქონებას და გვარამიას, რომლის პროკურატურაც აიძულებდა მოქალაქეებს ღამის პირველ საათზე, ორ საათზე, სამ საათზე თურმე მოქალაქეს გაეღვიძებოდა, გაუჩნდებოდა სურვილი, რომ ნოტარიალური წესით რომელიმე ნაცზე გადაეფორმებია ქონება. და მერე ეს ნაცი კიდე ამ არაკეთილ სინდისიერი გზით მიღებულ ქონებას, ტერორისტული გზით მიღებულ ქონებას ყიდიდა, რომ ვინმეს ოდესმე სადღაც მერე პრეტენზია არ გამოეთქვა მის კეთილ სინდისიერ მფლობელს. და ასე ახდენდნენ ქართველი ერის ძარცვას და ტერორიზებას. და ამას ჰქონია სურვილი, თურმე პოლიტიკური სტატუსი ჰქონდეს რაიმე ფორმით, ან დევნილის, ან პოლიტპატიმრის, ან იმის, რომლის ცოლშვილიც აგერ ამერიკაში მშვენივრად ცხოვრობს, მილიონებით ქონება რო აქვს გატანილი და ასე. ბიჭო, სინდის ნამუსი ხო შეკ, ნუ ახლა როგორ გგონია თქვენ, რომ ეს მსოფლიო ზოგადად რა მსოფლიო, ნუ ძლიერთა სამართალი გასაგებია რომ სხვაგვარად ტრიალებს, მაგრამ რაღაცა მაინც ბალანსია გესმის შერჩენილი რა. და გვარამიას ასეთ კრიმინალს უნდა ჰქონდეს ესეთი დევნილი სტატუსი, როგორიც მაქვს მაგალითად მე. მე იმას ხარ ვამბობ, რომ ქოცები კარგი ტიპები არიან, ქოცები სწორები არიან, ქოცები იმაზე უარესები არ არიან როგორც ნაცები, მაგრამ ბიჭო, ეს იმას ნიშნავს, რომ გვარამია კაი ტიპია? აი ამ ხალხს ხო, ამ ხალხის ფანტაზიები მიდის ძალიან შორს. და ეს ყველაფერი იცით რისი ბრალია? ეს იმის ბრალია, რომ ქართველი ხალხი არ ჩანს არცერთ წარმიელზე. და იმის ბრალია, რომ ქართველ ხალხს დაკარგული აქვს იმის პოტენციალი მოითხოვოს საკუთარი ინტერესების დაცვა თუ არა. ესენი ევროპაში პოლიტიკურ სტატუსებს კი არ უნდა ითხოვდნენ, ესენი უნდა იყვნენ გადაცემული სისხლის სამართლის კომიტეტს და უნდა იდევნებოდნენ როგორც ადამიანის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულებისთვის. ეს არის სიმართლე. ახლა ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ. მე იმას არ ვამბობ, რომ გვარამია უნიჭო კაცია, მაგრამ არ გინახიათ თქვენ ჭკვიანი და ნიჭიერი ბოროტმოქმედი? ივანიშვილს რომ მისცემოდა საშუალება, ხო, ადეიშვილსაც მისი სისტემის ძალიან სერიოზულ და ერთგულ მშენებლად გახდიდა. ადეიშვილს, რომელიც გერმანიის ბუნდესტაგში მთავარ საკანონმდებლო უწყებაში სიტყვით გამოდის იქ ადამიანთა უფლებებზე, ამას დიდი ცინიზმი არ შეიძლება მსოფლიოში არსებობდეს. ეს დაახლოებით ისეთი რაღაცა არის, ზუსტად ისეთივე რაღაცა ზაქსენჰაუსენის ან ბუხენვალდის ან იმისი რა ქვია ტოტენჰოფის ბანაკის ლაგერის ხელმძღვანელი, რომ გამოიყვანონ და ალაპარაკო ადამიანის უფლებებზე. ვერ დამწყდება გული გერმანიის ხელისუფლებაზე, რაც არ უნდა ფაშიზმის წახალისება მოახდინოს. ნუ აქ ამ დიდ ქვეყანას საკუთარი საგარეო პოლიტიკა და აქ ჩვენს ქვეყანაში მისი ინტერესები, და როცა ქართველი ხალხი ვერ იცავს მის ინტერესებს ქვეყნის შიგნით, მერე ქვეყნის გარე ჩვენი სახელით იმას აკეთებენ რაც უნდათ და როგორც უნდა. და ქართული ოცნების ეგრეს წოდებული ტკივილები, რომ თითქოს ვიღაცა სისხლის სამართალში მისცემს და ინტერპოლით დაუწყებს ზებნას, ხო, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ წინასაარჩევნო მარაზმი, როგორც აი ესეთი ილუზიების შექმნა სპორტულ გამარჯვებებს, რომ უნდა ერის წარმატებული ყოფა დაუკავშიროს. არ არის ეს ასე. ყველაფერი კარგია, ყველაფერი მშვენიერია, რაც ქართული ხალხის სახელით გაკეთება, მით უმეტეს გამარჯვებები და ყველაფერი, მაგრამ ახლა რას ნიშნავს? ფეხბურთში ევროპის ჩემპიონატზე გავედი და კარგია ქართული ოცნება? აი ეს ნარატივ ჩიკებს მინდა უპასუხო ესე გლობალურად რა, ამ პოლიტიკურ ჭრილში რაც თქვენ გინდა, ან ბეგში გავიმარჯვეთ და საქართველოს მოსახლეობას აღარ უჭირს? ეს მხოლოდ და მხოლოდ მოქმედებს იმაზე, რომ ქვეყანაში ყველაფრის პოლიტიზირება მიდის და არ მიკვირს ნამდვილად, თუ ქართული ოცნება საკუთარი პიარისთვის იყენებს პირდაპირ ვიტყვი დავარქმე, მაგრამ თავის სახელი დავარქმე, ხმარობს რა, ხმარობს წარმატებულ სპორტსმენებს, წარმატებულ ფეხბურთელებს, რომ მნიშვნელობა არ აქვს მკლავჭიდელებს თუ მოჭიდავეებს თუ ორთაბრძოლების ჩემპიონებს.
ეს უკვე ადამიანური მომენტია, რომ ვიღაცამ ვიღაცას არ უნდა მისცეს თავის გამოყენების საშუალება და ესეც იმის ბრალია, რომ საზოგადოება არ დგას თავის პირველ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც თავს უფლებას მისცემს თავისი წარმატება და თავისი ტიტული დაიყვანოს ქართული ოცნების დონემდე, ქართველი ხალხი გულში არ უნდა იჩერებდეს რა. არ არის ეს ნორმალური. ჩვენი არის, მე ვფიქრობ, საერთოდ საზოგადო ცნობიერება და ჩვენი ემოციური გარემო ძალიან ძიმედ არის და სამკურნალოა და ფსიქიატრიულ მდგომარეობაში იმყოფება, მთელი არის რაღაცა კლინიკასაა დამგვანებული. მე არ ვხტივარ თემიდან თემას, მე უბრალოდ შედარებებს ვაკეთებ. როგორ შეიძლება ქართველ კაცს თავის მორალში უხაროდეს ქალის და ბავშვის სიკვდილი, აგერ მაგალითად რაც ტერორისტული აქტის სახით მოხდა რუსეთში. არ შეიძლება, რომ ვიღაცის ხელისუფლება დაიყვანო ადამიანურ უბრალოებამდე და იქ უდანაშაულო ქალის და ბავშვის სიკვდილი გიხაროდეს და შენი ეროვნული ცნობიერება და ინტერესი დაუკავშირო ამას. ქვეყანაში, სადაც ილიას მორალით რო კითხო, ამ ოპოზიციას აკეთებენ იმას, რა ქვია, იდეები აწუხებთ, ილიას იდეები, ილია, რომლის ცოლმაც ილიას მკვლელების დასჯა არ მოითხოვა. და ასეთ ერთს უხარია თურმე უბრალო ჩახუტებული დედაშვილის სიკვდილის რაღაცა ტერორისტული აქტით. არ მიკვირს, გვარამიასნაირი სახელმწიფო მშენებელი რო გიყოლება, ბოროტმოქმედი, რომელსაც მერე პრეტენზიები უჩნდება იმისი, რომ თუ ვინმე პასუხს მოთხოვს, მანდა მაინც პოლიტიკური დევნაა მაგაზე, ხო, ნუ ყოველთვის ასე იქნება და ასე მოხდება. სანამ ქვეყანაში დეკლარირებულად არ გამოცხადდება რა არის დანაშაული, რა არის კანონი, რა არის სასჯელი ამ დანაშაულისთვის და სანამდე არ ექნება არავის იმის იმუნიტეტი, რომ დანაშაულისთვის პასუხსაგებს, ხო? მანამდე იქნება ყოველთვის ასე. და ნუ არა სწორად და მტკივნეულად, მე მაგალითად ასეთ უყურებ ქართულ სამართალს და ქართულ მოწყობას ჩვენი ყოფისა, რომ თუ მაგალითად დღეს ხელისუფლებაში ხარ და კრიმინალს გააკეთებ, მერე შენ ხვალ ზეგ გადმოხვალ და იტყვი, რომ აიცით რა, მე მართალია კრიმინალი გავაკეთე, მაგრამ მაშინ მე ხელისუფლებაში ვიყავი და მოდით მე ამ დანაშაულს ნუ მომედავებით რა. არ შეიძლება კანონი, არ შეიძლება სამართალი, არ შეიძლება ზოგადად სასამართლო სისტემა იყოს როგორც სასამართლო უწყება გამოყენებული სადამსჯელო ორგანოთ და ბერკეტად. სასამართლო უწყება უნდა იყოს ქვეყანაში სტანდარტი სამართლის და ჭეშმარიტების და ნებისმიერ ადამიანს უნდა შეეძლოს თავისი სიმართლის და თავისი ადამიანური ჭეშმარიტების დამტკიცების უფლება უნდა ქონდეს ამის. დღეს არის საქართველოს სასამართლო ამ დონეზე? აი, ძალიან მარტივ შედარებას მოგიხდენთ, მილიონები მოიპარეს რა უგულავებმა და აი ამ სასტავებმა და კოცებმაც, კაცო. და ნაცვლად იმისა, ეს ხალხი რაღაცნაირად სანქციის ქვეშ მოყოლილი იყვნენ, გამოშვებული იქნენ და თავისუფლები არიან და პოლიტიკოსები არიან და პოლიტიკას აკეთებენ და ასე შემდეგ და ის რამელი ჩემი ყლის პოლიტიკის გამკეთებელია გვარამია და ესა რა ქვია ნაზირალა უგულავა და კიდე ის სასტავები უქრუაშვილი და ისინი. აი ამათი სახეები, კაცო, ეს როგორ შეიძლება დაავიწყდეს? ამათ ჰქონდათ რესურსი იმისი, ხანაკეთდან წასულიყვნენ, ხანაკეთ წასულიყვნენ, ხანაკეთ გადასულიყვნენ, ხანაკეთ გადმოსულიყვნენ. და დღეს დამდგრები და ცდილობენ, რომ ეს თავის ქონება კიდე შეინარჩუნონ, კიდე პრეტენზიები უჩნდებათ იმისი, რომ ივაჭრონ ქართული ერის ინტერესები. და ვინ აძლევს, ვინ ამათ, ვინ აძლევს ამის საშუალებას? ამათ აძლევს დღევანდელი ხელისუფლება ამის საშუალებას რა. ჩვენ ქართულ ხალხს გვჭირდება ისეთი ძლიერი ხელი გვინდა რა, რომელიც ჩაგვაყენებს ერთხელ და სამუდამოდ იმ კალაპოტში, რასაც ქვია სახელმწიფოს აღმშენებლობის გზა. ჩვენ გვჭირდება შეთანხმება კიდევ ერთხელ ჩვენი საზოგადოების ცნობიერებამდე დაყვანა იმისი, რა არის ჩვენთვის მისაღები როგორც ერისთვის და რა არ არის ჩვენთვის როგორც ერისთვის მისაღები. როცა ჩვენ ჩამოვყალიბდებით ამას და როცა ამას მივცემთ კანონის სახეს და ეს კანონი არ იქნება ფორმალური, ხო, მე გვჭირდება ზუსტად ის ხელი, რომელიც გაატარებს ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში აი ამ სამართალს. და სანამ ეს სამართალი არ იქნება ყველასთვის ერთი დასული სოციალურ შეგნებამდე, სოციალურ დონემდე, მანამდე ჩვენ ქართველებს არასოდეს არაფერი არ გვეშველება. რაღაცნაირად ეგზალტირებულები გავხდით, რაღაცნაირად ისეთი, აი
იაფ ფასიანი თეატრებით ვიხიბლებით ერი, ხო? სხვა ხალხის თვალში ესეთი რაღაცა რომ მოხდეს ჩვენი კრიტიკის იმიდან არ ამოვა, რა ქვია, სამიზნიდან და საკუთარ თვალში ჩვენ დირეს ვერ ხედავთ და დანახვა არ გვინდა ამ რეალობის. ეს მახსენდება, რა ქვია, შექსპირის 66 სონეტი რა, რადგან უვიცი და რეგვენი მეფობს ადვილად რა. ზუსტად გადახედეთ, ეგეთი ის არ არის? ერთხელ და სამუდამოდ ვერ დაინახავ საქართველოში რაღაცა იყოს აღმშენებლობის სწორმიმართულებაზე. განათლება დანგრეულია, სახელმწიფო ინსტიტუტები დანგრეულია, სისტემები დანგრეულია, ყველაფერი მომსპარია. ერთადერთი რაც არის აღშენებული, არის ხელისუფლების ცვლილება, გადაბარების სისტემა და პოლიტიკანიზმი, რომელშიდაც ესენი ძალიან წარმატებულად და კარგად ცხოვრობენ რა. ახლა მოძებნიან თოჯინებს და აი ამ თოჯინებით ჩაანაცვლებენ საკუთარ ნიღბებს და იქნებიან კმაყოფილები და ბედნიერები და ის მახსენდება რა რაღაცნაირად ესეთ რუსული გამოთქმა, ახლა კი არ არის მაინდამაინც პოპულარული, მაგრამ სიმართლე ხო სიმართლეა, გინდა რუსულად თქვი და გინდა ქართულად რა. სამ ტანცუემ, სამ პაიომ, სამ ბილეტი პრადაიო. აი ესეა რა, პარალელურ რეალობაში ცხოვრობს ქართველი ერი და ქართველი ხალხი. ესენი არიან სხვაგან, ჩვენ ვართ აბსოლუტურად სხვაგან. აისახება კეთილდღეობა მხოლოდ ამათ ოჯახის ბიუჯეტზე და ქართველი ხალხის მდგომარეობაზე და ბიუჯეტზე ეს სიტუაცია არ აისახება. ამიტომ მე ვამბობ, რომ საჭიროა ტოტალური ცვლილებები, ტოტალური ცვლილებები მაინც და მაინც მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება გამოვიდეს ბრუტალური მოქმედებებიდან. კი, ქვეყანაში საჭიროა რადიკალური რენოვაცია და ეს მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება მოხდეს სახალხო რევოლუციით. მე არავის არ ვედავები, ბევრი შეიძლება მითხრას ის როგორ მოხდება, ისე მოხდება, ასე მოხდება, ისე, როცა შეიქმნება ჰუმანიტარული კრიზისი ქვეყანაში, აი მაშინ შეიძლება განვითარდეს ეს ყველაფერი და მოხდეს, მაგრამ აი ესენი უპირისპირებენ აი ამ ყველაფერს ჩახშობის პოლიტიკამ მდგომარეობს იმაში, რომ 2.800.000 კაცია ქვეყნიდან განდევნილი, გაგდებული და მოშორებული და ძალიან რთული არის ეს ძალა აღარ დარჩა ხმის ამომღები ქვეყანაში. 1-2 კაცი თუსადმე რაღაცას იტყვის და ისიც ძალიან დიდი ტერორის ქვეშ ვითარდება ყველაფერი. რა ვიცი, მინდოდა რომ შეფესება გამეკეთებია კიდე, რომ აი ეს ნაძირალა, აი ეს კომელაური, რომლის შვილიც რაღაცა სექსუალური სკანდალით ქვეყნიდან გაუშვა და მეორე კრიმინალის, თავდაცვის მინისტრის, ყოფილი მინისტრის იზორიას დაქვემდებარებაში გერმანიაში ქართულ საელჩოს მიაკერა ბიუჯეტზე, გამოდის და ფეხბურთის ისა აქ რა ქვია გადმოდებული კაშნი და ემითი ო ვითომ სოლიდარულია კაცი, რომელიც კისტის თოფებით ანგრევდა ბიძინა ივანიშვილის კარზე მერცხლის ბუდეებს გვიზის შინაგან საქმეთა მინისტრად. აჰა, ეს არის ჩვენი სახე, ეს არის ჩვენი რეალობა და ჩვენ ამას ვერავენ, ვერც ერთი მათგანი, ვერც თქვენ და ვერც მე ამას ვერ გავექცევით. და უბედურება რა არის, იცით, ეს არის ჩვენი საქმე, ეს ხვისი საქმე არ არის. და ჩვენ კიდე ამათ უძახით მაფიოზებს. ეს მახსენდება, რა ქვია, კლასიკური მაფიის განმარტება კოზანოსტრა რა. ეს კოზანოსტრა ნიშნავს რას? ჩვენი საქმე. თუ მართლა ჩვენი საქმე არ გახდა, ჩვენი საქმე გინდა კოზანოსტრას მეთოდით მიუდექი ამათ, გინდა მიუდექი რა მეთოდითაც არ გინდა მიუდექი, თუ არ მოხდა აი ამ ტიპების ექსტრაქცია რა, ისე როგორც დავადებული კიბოს ნაწილს იღებენ რა ქირურგები, თუ არ არის მეტასტაზი გასული რა საერთოდ დასახუპად ორგანიზმის, მანამდე ჩვენ არაფერი არ გვეშველებ. მე რაც არ უნდა ბელეტრისტული შედარება მოვახდინო, რაც არ უნდა გაგება მოვახდინო, ამ ქართველ ერს ჭირდება საკუთარი ერის და ინტერესების და სოციალური მდგომარეობის დამცავი ძალაუფლება და ხელისუფლება და ისეთ ხალხს უნდა კონდეს ეს ხელში, ვინც ამას ყველაფერს გაატარებს რა. ამიტომ დროზე უნდა მოხდეს ძალიან ცოტა იმისთვის დარჩენილი, რომ ქართველმა ხალხმა და ქართველმა ერმა საკუთარი ინტერესები დაიცვა. არ მოხდება ეს ყველაფერი უახლოეს მომავალში, ჩვენ გვექნება საქართველო მხოლოდ ქუდით, საქართველოს სახელი ერქმევა და საქართველო ის აღარ იქნება. უახლოეს მომავალში დარჩენილია ძალიან ცოტა დრო ამ ყველაფრისთვის რა. ამიტომ მე მხარს უჭერ
ქვეყანაში რადიკალურ ცვლილებებს რევოლუციური პროცესებით რა და მინუს ამ პროცესებს სააკაშვილები მინუს ამ პროცესებს ყველა ეგრეთ წოდებული მხოლოდ ხალხი და ძალაუფლება მხოლოდ უბრალო ადამიანებს უბრალო მომუშავე ხალხს რომელსაც არ აქვს არანაირი ნდობა არც ერთი პოლიტიკური ძალის მიმართ აი ამის თქვა მინდა მე დაფიქრდით თქვენს ამაზე იფიქრეთ თქვენ გულში ჩაიხედეთ თითეულმა თქვენ გარმა და თქვენ შვილებს გადახედეთ თქვენ სოციუმს გადახედეთ და შემდეგ მე ნუ როდესაც თქვენ ამ ყველაფერს შეხედავთ შეხედეთ იმ რეალობას რა რეალობაშიც იმყოფებით და დასვით კითხვები გჭირდება თქვენ ესეთი მდგომარეობა რაც ქვეყანაშია თუ გინდათ თქვენ შვილები ნუ ეძებთ რა გმირებს მეზობლებთან ათესავებთან ახლობლებთან ტელევიზიით გამოჩენილ გაპარსულ ტიპებთან თუ წვერმოშვებულ ლამბერსექსუალებთან თქვენ მოძებნეთ თქვენი გმირები თქვენ საკუთარ თავებში და იყავით პასუხისმგებლები თავად თქვენი საკუთარი შვილები შვილიშვილების ცოლების და თქვენი ოჯახების წინაშე სანამდე ეს თქვენ შეგნებამდე არ დავა და სანამდე ილუზიებში იქნებით წასული ხო მანამდე არაფერი არ იქნება გმადლობთ ყურადღებისთვის